როცა გავიგეთ რომ ევროკავშირის პრიზი ჟურნალისტიკაში ცხადდებოდა, ყველა გამომძიებელი ჟურნალისტი, ვინც მონიტორში მუშაობთ, ვლიდნით მნიშვნელოვნად მასში მონაწილეობას. რა თქმა უნდა, გამარჯვება ბევრად კარგია ვიდრე მონაწილეობა. Და ვფიქრობ, რომ ევროკავშირის პრიზი გარკვეულ მოტივაციას უქმნის განსაკუთრებით გამომძიებელ ჟურნალისტებს, რომლებიც არ ვართ განებივრებული არც ეთერით, არც თქვათ ნაციონალური არხები არ გადასცემენ ჩვენს პროდუქციას, არ გვაქვს თქვათ დიდი დაფინანსება, არ გვაქვს დიდი აუდიტორია, არ გვაქვს დიდი ტექნიკური შესაძლებლობები. მთავარი მონაწილეობის მიღების მთავარი მოტივაცია იყო, რომ აცხადებდა ევროკავშირი. ვფიქრობ, რომ შეცვალა ჯერ შემძინა თავდაჯერებულობა მონიტორს, მოუტანა უფრო მეტი ნდობა საზოგადოებაში, იმიტომ რომ ეხლა ამაყად ვამბობთ, რომ ჩვენ ამ დრომდე გამართულ ორივე კონკურსში გვყავდა ჩვენი გამარჯვებული.